გამარჯობა. უკვე 2014 წლის პირველი გადაცემით მოგესალმებით ტელეკომპანია Maestro's ეთერიდან და ვიწყებ საუბარს იმაზე, რაც ყველაფერი არ არის და რის გარეშეც ყველაფერიც არაფერია. ეთერშია პულსი, რაც იმას ნიშნავს, რომ უახლოესი ნახევარი საათი ჩვენ სწორედ ჯანმრთელობასთან, ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში კი დღესასწაულების შემდგომ ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებული საკითხების გარშემო ვიმსჯელებთ. ასე რომ არ გადართოთ, დარჩით ჩვენთან ერთად და შეიტყვეთ უფრო მეტი ჯანმრთელობის შესახებ. Medicinis dargi, რომელიც დიაგნოსტიკური და თერაპიული მიზნით გამოსხივებისა და რადიოაქტიური ნივთიერებების გამოყენება შეისწავლის. Dargi, რომლის ისტორიაც გასული საუკუნიდან იღებს სათავეს და რომლის განვითარების ტემპიც ალბათ გადაჭარბებული არ იქნება, თუ ვიტყვით, რომ რეკორდულია მედიცინის სხვა სფეროებთან მიმართებაში. ჩვენი ქვეყნის მედიცინის საამაყოდ შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში ამ დარგის განვითარება სათავეში ის ადამიანი უდგას, რომელიც თავის დროზე წლების წინ ერთ-ერთი პირველი იყო მსოფლიოში და პრაქტიკულად პირველი საბჭოთა რეალობაში, ვინც ამ საქმეს ეზიარა. Академикоси Фридо Тодуа და Тодუას კლინიკის სახელი ცნობილი კლინიკური მედიცინის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი 2013 წლის მიწურულს და ახალი 2014-ის დამდეგს ახალი გეგმებით, პერსპექტივებით და შესაძლებლობებით გელოდებათ პულსის ეთერში. Академикоси Фридон Тодуа, ანუ უბრალოდ ექიმი თოდუა. ექიმი, რომელსაც კარგად იცნობდა მთელი საბჭოთა კავშირი. ექიმი, რომელიც იმ განყოფილების ხელმძღვანელი გახდა სახელგათქმულ ვიშნევსკის ქირურგიის ინსტიტუტში, სადაც პირველად დაიდგა იმ დროისთვის საოცრებად მონათლული კომპიუტერული ტომოგრაფი. ვიყავი სათავეში, პირველი კომპიუტერული ტომოგრაფი ერთ-ერთი პირველი იყო ჩვენ ინსტიტუტში, როცა მე ქირურგიის ინსტიტუტში მუშაობდი მოსკოვში. მაშინ ვიყავი პირველი განყოფილების ხელმძღვანელი. ეს იყო წარმოუდგენელი მაშინ კომპიუტერული ტომოგრაფია და ძალიან პოპულარული ვიყავი მოსკოვში მაშინ, იმიტომ რომ ეს წარმოიდგენთ ახლა კომპიუტერული ტომოგრაფია რა ის არის და მაშინ იყო წარმოუდგენელი ეს კომპიუტერული ტომოგრაფია. მივატოვე ყველაფერი, წამოვედი და დავიწყე ახალი ცხოვრება საქართველოში. ჩამოვიდა იმ დროს, როცა საქართველოდან ყველა, ვისაც ამის შესაძლებლობა ჰქონდა, საზღვარგარეთ გარბოდა. ჩამოვიდა იქიდან, სადაც დატოვა ბწყინვალე კარიერა, შესანიშნავი კლინიკა და დიდი პერსპექტივები. ჩამოვიდა იქ, სადაც ყველაფერი ნულიდან იყო დასაწყები. ამ ნულიდან დაწყებულ საქმეს დღეს საქართველოში ერთ-ერთი მოწინავე კლინიკური მედიცინის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი ქვია. წარმატებული იყო ეს წელი ჩვენთვის პრაქტიკულად ჩვენ 2012 წელთან შედარებით ბევრ რაღაცა ახალი აპარატურა, ახალი ოპერაციები დაენერგა. მე მიხარია დავიწყებ იქიდან, რომ ჩვენ ინსტიტუტში პირველად საქართველოში გაკეთდა ის ლაპარასკოპიული ოპერაციები, ისეთი ოპერაციები, რომელიც სხვაგან არ კეთდება. ახახან იყო მოსკოვის რუსეთის ონკოლოგიური ცენტრის დირექტორი დავიდოვი ჩამოსული და რო ნახა რა ოპერაციები კეთდება და როგორ კეთდა, გაუპირდა და ის ტექნოლოგიები, რომელიც არის დღეს ჩვენ ინსტიტუტში, კაცი აღტაცებული დარჩა. აღტაცებისაგანი კი აქ მართლაც საკმარისზე მეტია. უახლესი სამედიცინო ტექნიკის ასეთი კონცენტრაცია, რომელიც ინსტიტუტში სადღეისოდ არის, არათუ ყოფილი საბჭოთა კავშირის ევროპის და ამერიკის კლინიკებშიც კი ძნელი მოსაძიებელია, რომ აღარაფერი ვთქვათ საქართველოზე. პირველი კომპიუტერული ტომოგრაფია ჩვენ ინსტიტუტში, მაგნიტური რეზონანსია, ბევრ რაღაცები ჩვენ ინსტიტუტში პირველად დაენერგა. და მინდა გითხრათ, ეს ბოლო სიახლეა, მე განახებ დაუცილებლად. წელს ჩვენ აპრილის ბოლოს დავიწყეთ ახალი კორპუსის მშენებლობა. უკვე თითქმის 95% დამთავრებულია. რაც მთავარია, რა იქ შევიკითხებით, რა იქნება. მე დიდი სიხარულით და დიდი იმით მინდა გითხრათ, რომ საქართველოში იქნება თანამედროვე სხიური თერაპიის აპარატი. ეს ბოლო თაობის. ისეთ ქვეყანა როგორც ავსტრია, ერთი აპარატია მარტო. და ბევრი ქვეყანა, თურქეთში ორი არის, ამ თაობის ვარიანის, ამერიკული ფირმის, ვარიანის ფირმის, ასე ქვია ტრუბინ, რომელიც ყველა სხიური თერაპია აპარატურა, რომელიც იყო მანამდე, ეს აკუმულირებულია ამ ახალ, იმდენი პროგრამული უზრუნველყოფა აქვს, ამას აქვს უზარმაზარი შესაძლებლობა. უზარმაზარი შესაძლებლობების მქონე ეს აპარატი იანვრის ბოლოს უკვე აქ, ამ ახალ შენობაში განთავსდება, რომელიც ამ ეტაპზე მშენებლობის პროცესშია და სადაც უკვე კოლოსალური სამუშაოებია ჩატარებული. მიწის ქვევით ჩვენ 9 მეტრი მიწა მოვიღეთ და ამოვაშენეთ იქ ბეტონით, ყველა კედლები ამოვაშენეთ სპეციალური და გადახურულია 3 მეტრით ზევით კედელი, სისქე კედლის.
ესე იგი დაიწყეთ ფაქტიურად მაისი, ივნისი, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი და 6-7 თვეები. ესეც მიწისქვეშეთი, სადაც სულ მალე უახლესი სამედიცინო საოცრება განთავსდება. 9 მეტრი სიღრმის ბუნკერი, რომელშიც უნდა დაიდგას ბოლო თაობის სხივური ამაჩქარებელი. ახლა ჩავიდეთ ქვევით. აი ეს არის ჩვენი ბუნკერი, აი ეს. ეს გაყვანილობა ყველაფერი არის უკვე. დარჩა მარტო ჭერი. აი უყურეთ, ერთი კედელი. აი ეს არის კედლის სისქე ერთი. აი ერთი კედელი. თუმცა ეს მხოლოდ ყოფითი დეტალებია, იმისა რისი საშუალებითაც ყველაზე მთავარი, უმძიმესი კონტინგენტის ონკოპაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესება უნდა მოხდეს. წარმოიდგინეთ, თქვენ ონკოლოგიური ავადმყოფი, რომელიც მოდის, იცის რომ დასასხივებლად, თქვენ უნდა შეუქნათ ყველანაირი პირობა, რომ იმან არ იფიქროს რაღაცნაირად, რომ აი აქ მოვედი და მე ვიქნები კარგად. არადა ასეთი პაციენტების რაოდენობა მთელს მსოფლიოშიც და სამწუხაროდ საქართველოშიც ძალიან დიდია. შესაბამისად, დიდია მოთხოვნილება სხივურ თერაპიაზეც. წელიწადში 8000-მდე ახალი ავადმყოფია ონკოლოგიური საქართველოში. აქედან 300 ბავშვი, 300-მდე ბავშვი და აქ მინდა გითხრათ, რომ 80%, 85% სჭირდება სხივური თერაპია. ამ პაციენტების დიდი ნაწილი სხივური თერაპიის ჩასატარებლად უცხოეთის ქვეყნებში მიემგზავრება, იქ სადაც მკურნალობა გაცილებით მაღალ თანხებთან და დიდ პრობლემებთანაა დაკავშირებული. ჯერეთი და ძალიან ძვირია იქ, ბევრად ძვირია ვიდრე საქართველოში და მინდა გითხრათ, რომ ეს შემცირდება და რაც მთავარია, ასე არის მიღებული, მსოფლიო ჯანდაცვის მიერ არის მიღებული, რომ 250,000 ადამიანზე ჭირდება ერთი სხივური ამაჩქარებელი. ჩვენი სხივური ამაჩქარებელი, რომელიც არის მაღალი ენერგიის არის, იქნება და მე მგონია, რომ რაღაც პროცენტს ჩვენ გადინების პროცენტს ალბათ შემცირდება. მეკითხებიან რა, რო გაიღერება. 3-ჯერ, 4-ჯერ ნაკლები იქნება ვიდრე სხვა ქვეყნებში. ძალიან დაბალი. მე მინისტრთან, ბატონ სერგიენკოსთან მქონდა ლაპარაკი. ის იყო აქ ჩვენთან, რომ დაიწყო შენებლობა. ადევნებს თვალს, ძალიან უხარია, რომ ეს კეთდება საქართველოში. ეს რაც შეეხება უახლოესი მომავლის გეგმებს, თუმცა ცალკე აღნიშნვის ღირსია ის, რაც უკვე სახეზეა. ანუ კლინიკური მედიცინის ინსტიტუტის ცხოვრება მიმდინარე 2013 წლის განმავლობაში. ჩვენთან პაციენტების რაოდენობა 42-ს გადააჭარბა ერთი წლის განმავლობაში, 1000-მა. წარმოიდგინეთ, თქვენ რა დატვირთა აქ ამ პატარა კლინიკაზე. ესე იგი, მოდი, ჩვენი ჯერა იმხავს. წარმოიდგინეთ, თქვენ მიდიხართ სტომატოლოგთან. ონკოლოგიური არ მინდა სტომატოლოგთან და თქვენ უნდა გჯეროდეთ იმ სტომატოლოგის. წარმოიდგინეთ, თქვენ 42000-ზე მეტი ავადმყოფი. ჯერათ ჩვენი ექიმების. ხალხის ამ ნდობას კი სრულიად გასაგები მიზეზი აქვს. პაციენტები ენდობიან დაწესებულებას, ენდობიან იმ სპეციალისტებს, რომლებიც აქ მუშაობენ და ანდობენ მათ ყველაზე მთავარს, საკუთარ ჯანმრთელობას, ხშირად კი საკუთარ სიცოცხლესაც. მთავარია ჩვენთვის კადრი, ეს ყოველთვის ასე იყო. რატომ არის დღეს ჩვენ ისეთი პოპულარული? მე რო ჩამოვედი, ახალგაზრდები ავიყვანე და გავზარდე ისინი. იმათ მაგ დღეს იმათ, ისინი უკვე პროფესიონალები არიან, ისინი უკვე სხვანაირად აზროვნებენ. მე სხვა ინსტიტუტიდან არავინ არ გადმომიყვანია, მე ყველა ჩემი კადრი. მე ყველას კი არავიყვან, ჩემთან ძალიან ბევრი მოდის. მე მჭირდება ჭკვიანი, რომელსაც შეიძლება უჭკვიანესი იყოს, მაგრამ პრაქტიკული ნიჭი არ ქონდეს. როგორ გამოიყენებს თავის ჭკუას, როგორ იმუშავებს, როგორ გამოადგება კოლექტივთან, როგორ იმუშავებს, მასაც ვაქცევ, როგორ არის ჩაცმული, გაპარსული არის თუ არა. Ну ასეთი ვარ და რა ვქნა, მაგრამ ჯერ მემართლებს. ყველა ახლა რომ ჩამოგითვალოთ, რამდენი რაღაცა დაენერგა პირველად საქართველოში ჩვენი ინსტიტუტის მიერ. ძალიან ბევრი. მე ამით ვამაყობ. სწორად დაგეგმილი საკადრო პოლიტიკა დღესაც პრიორიტეტულია ფრიდონ თოდუას მოღვაწეობაში. ინსტიტუტის თანამშრომლების პროფესიული აღზრდა, კვალიფიკაციის ამაღლება ყველაზე მნიშვნელოვანია ინსტიტუტის ხელმძღვანელისთვის. უკვე თითქმის 6 თვეა ჩემი თანამშრომლები არიან საზღვარგარეთ, გერმანიაში, შვეიცარიაში, ბელგიაში და კიდე მიდიან სლოვენიაში ორი სპეციალისტი ახლა ამ დღეებში, ახალი წლის შემდეგ მიდიან. ასე რომ თითქმის 12 ჩვენი სპეციალისტი არის უკვე რამოდენიმე თვეა საზღვარგარეთ არიან. და პირველი თვე თვითონ ფირმას წარმომადგენლები იქნებიან ჩვენთან ერთობლივად და ასე დავიწყებ. მთავარია ჩემთვის არა ის ტექნიკა, რომელიც ჩამოდის, არამედ ვის დავახვედრებ და როგორი ხალხი იმუშავებენ.
ეს არის მთავარი. ეს ყველაფერი კი საბოლოოდ ერთ მთავარ მიზანს, პაციენტის ჯანმრთელობის გაუმჯობესებას, მის ეფექტურ მკურნალობას ემსახურება. პაციენტისა, რომელიც ჭეშმარიტი ექიმისთვის ყველა დროსა და სიტუაციაში ყველაზე მოსაფრთხილებელი და თქვენ წარმოიდგინეთ მოსაფერებელია. მთავარია ჩვენთვის ავამტყოფი, მაქსიმალურად ყურადღებით, ნუ მიატოვებთ შუაგზაზე, ბოლომდე მიიყვანეთ, ავამტყოფს მოვეფერეთ, ავამტყოფთან ყოველთვის იქნებით კორექტული, ავამტყოფი ყოველთვის მართალია. მართალი და არც თუ იშვიათად შეშინებული, დამრთხალი ცუდი დიაგნოზის მოლოდინში თუ მკურნალობის პროცესში. სწორედ ამიტომ, ფრიდონ თოდუას ინიციატივით კლინიკური მედიცინის ინსტიტუტში, რომელიც ერთი შეხედვით უმაღლესი რანგის ფეშენებელურ სასტუმროს ანგნებავთ სამხატვრო გალერეას უფრო მოგაგონებთ, ვინემ სამედიცინო დაწესებულებას, კიდევ ერთი ინოვაცია დაინერგა. სიახლე, რომელიც მძიმე მდგომარეობაში მყოფ პაციენტებსა თუ მათ გულ შემატკივრებს, გარკვეულად სატკივარს დაავიწყებს და განწყობას აუმაღლებს. მეც ვიყავი პაციენტი და მივსულარ კლინიკაში და ყოველთვის გეშინია, აი რას მეტყვი ან რამე ცუდი არ გქონდეს და ამიტომ მოვიფიქრე, რომ ხო არ დავდგათ რამე ან სკრიპკა ან პიანინო ან როიალი ან რაღაცა, ის რა რითი მუსიკა იყო ჩვენთან ნელი ისეთი, მაგრამ მე შევწავლეთ და დავდგით ეს როიალი. იცით რა არის, სულ სხვა ის მისა იმას კი ბევრი კრიტიკოსი ყავდა გარედან შიგნით. ეს ჩვენთან არის სპეციალური ყუთი, ყველა ამ ტომში არ აქვს უფლება, რომ ჩააგდოს თავის შტაბის ძალება დადებით თუ არ ყოფით და რო ვიღებთ ამ ყუთს, ყველა გეუბნება დიდი უგზარმაზარ მადლობას. მიდიან ქალბატონთან, ეს ქალბატონი ძალიან ცნობილი პიანისტია, ჩვენ თხოვეთ, მოდი ჩვენთან დღეს ეს 4-4 საათი უკრავს და თქვენ შეგიძლიათ 4-ად აი დაუკარეთ ეს და უკრავს. აი ასეთი სასიამოვნო ჰანგები თამასთანავე კი გრანდიოზული სიახლეებით ეგებება ახალ 2014 კლინიკური მედიცინის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი, რომლის ხელმძღვანელიც თავისი 70 წლის იუბილემდე მცირე ხნით ადრე მოკლედ და გასაგებად ხსნის წარმატების მთავარ რეცეპტს, ცხოვრების პრინციპს, რომლითაც დღემდე მოვიდა აკადემიკოსი ფრიდონ თოდუა. ნაკლები ძილი მეტი მუშაობა. მე არ მიყვარს სიტყვა დავიღალეო, რომ მეტყვის თანამშრომელი. დასვენება მინდაო, დავისვენებთ იქ, აქ მიმუშავოთ.